საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. ვასილი ველიჩკოს კავკასიაში მოღვაწეობის ამბავი და მისი გაგრძელებები უნდა მოყვეთ. უნდა მიუყვეთ უფრო სწორად ამ ამბებს, სხვანაირად არ გამოდის. ითხარით, რომ სომხებთან იყო დაკავშირებული, მათ სიმდიდრესთან, მათ აქტიურობასთან. ჩვენ და სომხებს ცალკე სირთულეები ჰქონდა, მაგრამ ესენი ერეოდნენ და იყენებდნენ ამას, რა თქმა უნდა, სათავისოდ. ველიჩკოს ამას აკეთებდა, თუმცა თავის წრფელი მათ მიაჩნდა, რომ ვითომ ქართველებს ეხმარება. ქართველებს კი არ ეხმარებოდა, რუსის მთავრობას ეხმარებოდა, რომ სომხებისთვის ქონება წაერთგათ. ეს იყო მთელი არსი ამ ამბის და გოლიცინმა. წინა იმაზე ვახსენე მე, გრიგორი გოლიცინი არა, კავკასიის მთავარ უფროსი, ანუ მეფის ნაცვალეს უნდა გავიგოთ. და იმან მიკეთ მოკეტა რაღაც ბევრი სომხური დაწესებულებები, მოხელეების, ჩინოვნიკების გაყრა დაიწყეს სომხებს. ეს რამდენიმე წელი ხდებოდა. და საბოლოოდ ამ სომხურ ეკლესიასაც ჩაუტარა რეფორმა, რომელზეც ველიჩკო ამბობს, რომ ეს ქართველებს უნდა გახარებოდათ და არ გაეღარდათ დიდათ. ვერ ხვდებიანო, რომ ეს მათთვის კეთდებაო? მაგრამ ეს ამბავი ასე არ დამთავრდა. გითხარით, ველიჩკო მოაშორეს კავკასიას, წავიდა იქ თავისთან და მერე გარდაიცვალა. და ველიჩკო რო გარდაიცვალა, ე მაშინ კოჯრის გზაზე მოდიოდა ბაიტუნით გოლიცინი და დაუხვდა ჩაკის პარტიის რაზმეული და დააყარა ტყვიები. ეს უკვე მეოცე საუკუნის დასაწყისია და ტერორი ჩვეულებრივი რამეა, მაგრამ ჯერ რუსეთის რევოლუცია არ არის, რომ თლად ტერორი გახდეს ერთ-ერთი რაღაცა დიდი და შეჩვეული რამე. და გოლიცინი გადარჩა. დაიჭრა, მძიმედ გადარჩა და მალევე ეგეც გაიწვიეს კავკასიიდან. ჩაკის პარტია ვახსენე მე, ეს არის ევროპაში დაარსებული საერთაშორისო სომხური პარტია, აღონ ძლიერია ძალიან ოსმალეთის იმპერიაში. აი სტამბულში დახვრიტეს საჯაროდ ჩაკის 20 წელს, უკვე დაწყებულია ეს ამბები სინამდვილეში. ჩაკ არის ზარი. ზარი. ეს უხმობს ზარი, ეს ამბავი ხო და ეს იყო ეს სომხების ამბავი ამ მხრივ, თუმცა ამას არ შეუცვლი. ხა ჩვენ რო გქონდა პოლემიკა ილია ჯავჯავაძეს, სულ ასწეს თარიღი, ხა ის თქვიდო იმას ველიჩკოს მიაყოლა თუ არ მოაყოლა, ის ქვათაღაღაში სწორი ის წერია, კაცო ჩვენ რო ამ სომხებს კი არ ვერჩიტო, ჩვენ თავს ვიცავთ რაღაც ესე გამოდის, იმიტომ რომ მაგენი ამბობენ, რომ ჩვენ არ ვარსებობთ საერთოდ და ეგრე არ გამოვაო. ხოიცდა რა, როგორც არის, რომ აქედან იქამდე სულ ის არა, სადაო მიწები, რომლებიც არ არსებობს, საქართველო ასე თუ ისე სულ სამეფო იყო, სომხეთი ვერ იყო. Ну, სულ როგორ ჩვენ ვემორჩილებოდით, მაგრამ ისხდნენ ეს ბაგრატიონები. ისხდნენ სხვა სახელით, როგორც სხვა რწმენით, მაგრამ ეს იყო ისა. ველიჩკოც ამას ამბობს, ძალიან მართავს თავის ციკში რა. საქართველოს ისტორიას რო ჩახედაო, უნდა აიღო და მიაწოდო შექსპირს. შექსპირს შეშურდება სიუჟეტები, ისეთი ამბები რეალებს აქვს. ეს არის ერთადერთი რაც მარტალია. მოგოლეთ ასე იტყვი, ისე იტყვი, ამ ამბების ძირი სხვაგან არის, რა თქმა უნდა. და აქ უნდა ვახსენოთ სიტყვა ტერორი. უკვე ვახსენეთ, მაგრამ უფრო გვიანდელი. რუსეთის იმპერატორი ალექსანდრე მეორე რო იყო. ერქვა მაგას გამათავისუფლებელი, იმიტომ რომ ყმობიდან გლეხები, რაც რუსეთში წარმოუდგენელი ამბავი რუსეთის იმპერიაში მოხდა, მართალია ისე არა მათ რადიკალურად და იმათ და ნელ-ნელა და ჩვენთან სამი წლის მერე ჩამოაღწია და კიდე სანამ გავიდა აფხაზეთამდე კიდე წლები გავიდა, მაგრამ ეს გააკეთა და ერქვა გამათავისუფლებელი და რეფორმატორი, რომ ბევრი საქალაქო რეფორმა ესა.
ველიჩკო იმას გვეუბნება, რომ იმანო რეფორმები გაატარა, ასე გამოსდეს. იმის ბრალია, რომ ზომხები ასე მოედნენ იმას, რა ქვია, კავკასიას და ყველაფერს აკონტროლებენ. იმან. ანუ ის არის ცუდი კაცი. ხა ალექსანდრე მეორე რთული კაცი იყო, მაგრამ მაგაცი ყველაზე რაღაცნაირი ისეთი. რაი ლევ ტოლსტოი ამბობდა, ხან ლიბერალური, ხან დესპოტური, თავის თავში ვერ გარკვეულიყო. იმის ამ რეფორმებმა გააჩინა აი ეს ამბავი. ყველა ვიცით, რაც არის ხალხოსნობა რუსეთში. ზემლია ი ვოლია, მიცა და თავისუფლება. ბაროდნიკობა. და ეს ამბავი, ეს არის ხალხი, ზოგჯერ თავადებიც უმაღლესი წოდება, ზოგჯერ მესამე წოდება კი არა და აი რასაც ეგენეზე ხიან რაზნო ჩინელი. ანუ სხვადასხვა წოდებათა ნარევი, რომლებიც ამ კეთილშობილთა დაბლა. ეს რეფორმები ამ მასის გაზდას იწვევს თავისუფალი ხალხის. ამაჭია ბევრი სტუდენტი რა. უკვე ევროპა მისვლა მოსვლა და ეს არის რადიკალი ხალხი, რომელიც მოითხოვს, რომ რუსეთში უნდა გატარდეს ასეთი რეფორმები კი არა, რუსეთში უნდა გახდეს თავისუფალი ქვეყანა. დემოკრატიული ქვეყანა. ამისთვის, რა თქმა უნდა, ეს აკრძალულია სასტიკათა. რუსეთში და ამის ისტორიას ნაროდნიკობისას ვერ მოყვე, მაგრამ ეს არის ფარული ჯგუფები, წრე, კრუჟოკ, რასაც ქვია. იქ უფრო ადრეა ჩვენთან ცოტა ნელ-ნელა მე გვიან ჩამოაღწია და დიდად ეს არის. მაგრამ ჩვენთანაც ეს გამოხატულია ეს კრუჟოკობა, ანუ ფარულად რა არის, ლაპარაკი და წიგნის კითხვა. მაგრამ ამას ხო აკრძალული წიგნების და რა თქვა თბილისის სემინარიაში, არც სემინარიაში არ შეიძლება სამოქალაქო ჟურნალების კითხვა. აი მაგალითად არის აცეჩეს თუნე ზაპისკი ჟურნალი, ეკრასოვი რედაქტორი. რუსების ესეთი პოეტი აი ყველაზე სახალხო და ხალხის გულ. არ შეიძლება ამის კითხვა იქ, არ შეიძლება გეოგრაფიის. მოკლედ აი ესე ჩუმა, თავცვენ კი არ არის რომ რაღაცა ბაკუნინის წიგნები იკითხო, მაგრამ აი ესე წიგნი ბაკუნინის ბუნტა რეჩი ბუნტავში კა ესე აჯა მოჯანყის სიტყვები და ეს არის მოწა ანარქია. ფუძემდებელი ესენი ყველა თავადებია ყველა რა ქვია ბაკუნინი მეორე კრაპოტკინი იმპერატორის ნათლული გაქცეულები ყველა ევროპაში ანარქისტები რა ქვია ლავროვი კაჩოვი თლათა ყველა ანარქისტს ვერ დავარქვეთ მაგრამ ერთი ძირია და ერთი არსია და იქაც არის ევროპაში ეს დიდი პრუდომი და ხალხი ბლანკი მოძრაობა რადიკალები და არის რუსეთის იმპერიაში რა თქმა უნდა ვიცით არა ნეჩაევი თავისიანი მომერე დოსტოევსკის რომანში გამოიყენა ეს არა ქვია თავის ეშმაკნი ამათზეა რა საზიზღარ ტიპებზე რომელიცია და აი კიბის ქეშან იმის და უდგათ ლამპა და ლაპარაკონ თავისუფლებაზე ეს ყველა საშინელი ხალხია ეცოთ რა უბედური ასე ველიჩკოც აღწევს მე ამათ კარგად ლიბერალებს მაგრამ ეს ლიბერალიზმი სხვა არის მაშინდელი ხა ილია ჭავჭავაძე რო წერს 1899 წელს რო თქვენ ლიბერალიზმი ისგონიათო რომ დარტყმებით მინოთო ეგრე არ არისო მაგრამ ის სხვა არის ესენი არიან იატაკქვეშა ხალხი ეს სხვა ხალხია და ეს ხალხი აკრძალულია ამ ხალხს ეგრე ციმბირი იქით დაგრჩება ხოიც გვიანდელ ლექსში როა ჩამოყარს ეს პაპას ძალი წვერი ეს რუსული კატორღის ის არის ნახევარი ესე გადაგფარსავენ და ხა დადიხარ შერცხვენილი ეგრეა. ეს ავიდა ბორკილი 8 კილო ხელში გიჭირავს. თუ არა და ფეხით მიათრევ. ეგ არ არის ესეთი რა ქვია იოლი ქვეყანა. აი ნიკოლოზ პირველის დროს მარკიზ და კიუსტინი მოიწვიეს ერთ ციგრე რუსეთზე დაგვაწე ისეთ დაწერა რომ სამშობლოთა კავშირი დაინგრა რუსეთში სრულად არ გამოცემულა. მე მგონი ახლაც არ გამო ახლა აკრძალეს ისეთ. აი სასწაული ასეთი ქვეყანაა. ამის მიუხედავად რომ გლეხო ეს ხალხი ქვეშ და ეს არის საკმაოდ დიდი მასა ნასწავლი სპეციფიურად ნასწავლი ხალხი. ეს სხვა ხალხი არის ეს ნაროდნიკი. ეს ხალხში დადიან. წერა კითხოს ასწავლენ თან მაგრამ ხელისუფლებას ხო უპირისპირდებიან? ხელისუფლება ამათ იჭერს. ამას უნდა პასუხი. აიგეთ და ალექსანდრეს დრო ალექსანდრე არის მეფე რომელსაც შუჯერ დაესხენ თავს მოსაკლავად და დიმიტრი კარაკოზოვი მოედანზე ჩამოაგზი რეპინმა ჩახატა მთელი ამბებია ესა მაგრამ მეექვსე და მეშვიდე ითვლება რომ ბოლო ერთ წუთში როცა მოკლეს ეგა მოდიოდა მეორე ჩაიდან მოდიოდა დიშულსან იყო თუ ვიღაცასთან და მაშინ ხარ იყოს ღია ეკიპაჟებით დადიოდნენ დაცვა არ იყო არაფერი არ იყო ესეთი ცხვენოდა თანამდებობის პირ რატო უნდა დაეყენოთ დაცვა ამას ვერ ხდებოდა და უკვე უნდა დაეყენოთ იმიტომ რომ გახლეჩილია ეს რუსეთი და ჯერ არიწოდენ იმდენად დაბლა იყვნენ ის რომ ეს როლა რისაკოვმა ორნი იყვნენ რისაკოვი და გრინევსკი გრინევსკი
რიზაკოვი 20 წლის არ იყო ჯერ და ითვლებოდა არასრულ ძროხად და ჯერ ამან ბომბი თვითნაკეთი ბომბები ეს ძალგე ფილოსოფია კიდე ხალხის რომ სარდაფებში ლაბორატორიები ქიმია ნასწავლი ჟენევაში ჩამოვიდა ბომბი და ასეთ ხალხი ჯერ იმან ცხენებს ესროლა ფეხებში რომ ეტლი გაეჩერებინ ანუ ცხენები დახოცა და ეტლი რო გაჩერდა ასე და გადმოყირავდა იმპერატორი გადმოვიდა და მივიდა დაუწყო ლაპარაკი ამ რისაკოს რასაკეთებო ასე ჯერ არიწოდენ ანუ იმასაც ვერ ხვდებოდნენ რომ ეს ქვეყანა უკვე სადღაცა მიდის და ამ დროს გამოვარდა გრინევსკი და დაახალა თვით იმპერატორს ფეხებში და თვითონაც აფეთქდა ესეც რისაკოვი იმასაკნა რა ქვია გადარჩა რა თქმა უნდა დაიჭირეს ხო და ჩაუშვა ყველა არასრულწოვანი იყო და ეკუთვნოდა რამდენიმე წელი, იმიტომ რომ თვითონ მეფისთვის არასრულია. მაინც სიკვდილის დასჯა გამოუტანეს, ყველაფერი ათქმევინეს და ის დააწერა პატიების ის და არ ემასკნეს და რო გაიყვანეს სიკვდილის დასჯა, ვინც იყვნენ მაგას და სოფია პეროვსკა კიბოლჩიჩი, ისინი არ დაემშვიდო, ანუ ვინც ამან ჩაუშვა. მთელი არმია ხალხის. ასეთი დრამატული ისტორიაა რა, ეს ალექსანდრე პირველი ასე მოკლეს. მე ალექსანდრე მეორე ამ დროს იყო შინაგან საქმეთა მინისტრი და მეფის მარჯვენა ხელი და ყველა საიმედო კაცი მიღაილ დარიალოვიჩ ლორის მელიქოვი ეს ჩვენ ცნობილი რა ქვია ლორის მელიქთა შთამომავალი ეს ლორის მელიქოვა კიდე ძალგე ისტორია საქართველოს ქართველებსა და სომხებს შორის რა ქვია შაჰაბაზის გიორგი მეათის და ვიღაც სომეხი აზნაურის რომელიც შაჰაბაზმა იქ დანიშნა და გახდა მე ეს გვარი ლორის მელიქოვი ასეთი და და მაინც ვითომ ძალკე სომხები მაგრამ დაკავშირებული საქართველოსთან მუდმივად და ეს ლორის მელიქოვი თბილისში დაბადებული ნიცაში მოკვდა მე მოკლედ იმპერატორი რომ მოკლეს ლორის მელიქოვი მალე გადააყენა ახლა გადადგა ახალი იმპერატორის ხელში იმიტომ რომ ჩაითვალა რომ მაგის შინაგან მინისტრობა მიიყვანა აქამდე ეს პერამი მაგრამ მანამდე იყო განუმკარგულებელი საბჭოს თავმჯდომარე ეს არის ერქვა რუსეთის ხავერდის დიქტატორი ლორის მელიქოვი იყო საბრძოლო გენერა, დიდომებ გამოვლილი კაცი, თურქებთან ნაომარი, მაგრამ თურქულივე ორდენების მიმღები ასეთი სომეხი კაცი, აი ეს რაღაც ავსტრიული ორდენი, ვისაც ეომა ყველა მაკეთ ორდენი მიცა და ლიბერალი კაცი იყო. რატო იქნებოდა ახლა თბილისელი დიდგვაროვანი სომეხი რუსის რა ქვია ესა კონსერვატორი ვერ იქნებოდა ხო ასე და ალექსანდრე მეორე მაის კაცი ამოიყვანა იქიდან დაძრა დიდი გენერალი იყო მაგრამ აი პოლიტიკურ თანამდებობებზე ესე ბევრი რამე ჰქონდა ესეთი რა ქვია მოსკოვი არ უყარდა თამ დედაქალაქებს არც მოსკოვში არც პეტერბურგში რომ ვიღა სადღაციდან მოსული პატარა კაცი დიდი ულმაშებდა აცა და ბევრი ორდენები ჰქონდა აი მემუარები აქვს ისე თქვენ კაცი ეს ლორის მელიქოვი რომ დანიშნეს ამ გამკარგულებას სამჯერ თელი რუსე народниკები ხარობდნენ რომ რაღაცა მოხდება ეხა რაღაცა დაწყნარდება აი მაგრამ ალექსანდრეს მოკვლა არის გვირგვინი აი ეს მეექვსე მეშვიდე თავდასხმა მანამდე აი როგორ აკეთებდნენ რა ქვია народниკები ოდესაში ჩავარდა კრუჟოკი ანუ საიდუმლო წრე იყო ვინმე კოვალსკი, ნუ იქ პოლონური ელემე საერთოდ რუსებს ტრათ მიაჩნია პოლონელებზე ძალკე წიგს დაწერდა ველიჩკო ალბათ რომ დაცლოდა. ხო რა ქვია, ეს კოვალსკის ჯგუფი ჩავარდა და არ ეკუთვნოდათ ეხა იმათ, ა დიდი არაფერი საჭირო, რაღაცებს კითხულო, კი იყვნენ ეს იატაკქვეშელები, მაგრამ არაფერი თავდასხმა ესეთ ლაბორატორიები ვერ იპოვეს. გამოიყენეს რომ იყო რუსეთ-თურქეთის ომი იმ დროს. 1878 წელი და ესა გადასცეს სამხედრო ტრიბუნალს. ანუ ოდესა იყო სამხედრო მდგომარეობა იყო გამოცხადა როგორც თბილისში ასე. თუ იმას ახეს დაახურეთ ეს ახალგაზრდა ბიჭი, ანუ ეს გამოიყენეს. ეს გაკეთდა ჟანდარმერიის, რუსეთის ჟანდარმთა მეთაური იყო გენერალი მეზენცევი. აა ულვაშები ასე. ისიც საბრძოლო გენერალი და მეორე ჟანდარმებში წასული. რაც არ არის კაიტონი, მაგრამ იმპერატორი რო გიშვებს. ეს კიდე ალექსანდრე მეორის დროა ჯერ კიდე. ანუ მის მოკვლამდე 2 წლით ადრე. და იყო ეგეთი ახალგაზრდა народники, რომელიც იტალიაში ანარქისტულ აჯანყებაში მონაწილეობდა, კრავჩინსკი. საოცარი კაცი.
იქ დაიძურენა სასამართლოდან, აქ ჩამოვიდა. და სახლის სადარება დილის 9 საათზე დახვდა მეზენცებს, ესე ზუ დაცოდა გაუყარა უზარმაზარი ბებუთი პირდაპირ გულში და მოკლა. და ეს არის პასუხიო ის ბიჭირო იქ დახურეთ. ჩვენ მერე წიგნი დაწერას, სიკვდილის სიკვდილის წილ. ამ კრავჩინსკი გამოდგა ჭკვიანი. მალე გაილალა საზღვარგარეთ ისე, რომ ვერ იმასახნეს, რა ქვია. ცხოვრობდა შვეიცარიაში და ალექსანდრე მეორე რომ მოკლეს, რუსეთო მოითხოვა ექსტრადიცია, რომ აი გაახსენდა თანო ის. შვეიცარია ეს იტალიაში გაიპარა და იმის მერე იყო ლონდონში, საიდანაც არასდროს არავის არ გადასცემენ. იქ ჩვენი ვარლამ ჩერქეზის შვილი ცნობილი ანარქისტი, იქ იყო კრაპოტკინი, მოკლედ იქ ენგელსი და მთელი ესე იგი ბრიგადა ქვეყნის დამაქცე აჩრდილი დადის ევროპა, მაშინ ინგლისი დადიოდა, მაგრამ იმზადებოდა ევროპაში გადმოსასვლელად. ხო და იქ გახდა მწერალი, დაწერა ბევრი წიგნი, ნიჰილისტი, ხო ამათ ნიჰილისტებს ეძახიან ყველას ესეც, ნიჰილისტის ჩანაწერები, რაღა ბევრი წიგნები და ეს მკვლელობაც აღწერა, რაღაც მე მკვლელი კი არ ვარ, მაგრამ ბიჭი რომ მოკლა, მაგათ უნდა იცოდნენ. რო ესე მოხდება, ეს პირველი არ იყო, მე პირველი არ იყო კრავჩინსკი. მანამდე იყო ვერა ზასულიჩი, ცნობილი ამბავი, რა ქვია. კრავჩინსკის მატარებელი დაეჯახა ლონდონში, ამ ხარაქტერ მიდიოდა და ჩაფიქრებული იყო, რაღაც კითხულობდა, რელსებზე გადადიოდა და მოკდა 40 გადაცილი, უკვე რომანისტი იყო, უკვე წიგნებს წერდა. სტეპნიაკ. ისმა ხანჯალმა დატოვა კვალი. აი ეს ჩაითვალა სარიტუალო ამბად. პირდაპირ მკვლელობა ესე, აი აკაკის ხანჯალს რო გავიხსენოთ. ეს გამოძახილია, ეს გამოძახილია, რა თქმა უნდა, ეს არის გამოძახილი. რა ქვია, რკინაო ხვარასმისაონა. ასე შემდეგ რა. როგორ გლესავ და გლესავ ეს არის და მერე გავიხსენოთ ჩვენი იოსებ ლაღიაშვილი, პავლე ჩუძეცკიძეს. ხანჯალი გაუყარა მის ტანჯულს. ეს რაღაც აი იქცა პირდაპირი ასეთი მკვლელობა პროტესტი. აი ესეთი რაღაცა. ეს უნდა ვიცოდეთ დღევანდელი დრო, არა ეხა დღეს დაბრუნდა ევროპაში რაღაცა თავსაჭრიან ხალხს. ეს მაშინ ახალი ის იყო, ანუ იწყებოდა მთელ მსოფლიოში და ასე იწყებოდა ტერორი. რაკნაიმან ვერაზასულიჩმა ტრეპოვი, გენერალი ტრეპოვმა ბაგალიბო იყო პატიმარი კატორღელი. ასევე ისა და ქუდი არ მოუხადა ტრეპოვი რო შევიდა ამან როგორც თანასწორობის ამბავში რუსეთ ხო წოდებრივი სახელმწიფოა და უნდა ვაშე ბლაგაროდი და გაწვე პოლზე ბოდი შემსიტყვიზა ასე არ მოუხადა და ტრეპოვმა გააროზგინა იმის მიუხედავად რომ უკვე 20 წელი რუსეთ ჩაგრძალული იყო როზგებით კაცის დასჯა ამის პასუხად ამ გოგომ აიღო რევოლვერი და ჩაიწერა მიღებას მასთან ასე ღიათი ხო იოლად უშვებდა შევიდა და დაახალე ეს გადარჩა რომ ძიმე ჭრილობები მიიღო რამდენიმე წელი ცხოვრა გოგო გმირი გოგო როგორც მე აი ჰუი და ატყდა ამ ვერას გამო მოსამართლე კონი ახალგაზრდა მოსამართლემ გაამართლა. აი ეს იყო გაუგონარი ამბავი რუსეთში, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება ალექსანდრე მეორის სიცოცხლის დროს. ალექსანდრე მეორის მერე მოვიდა ალექსანდრე მესამე, მისი შვილი. მეფე მშვიდობის მყოფელი როგორც რუსები. ახლა დღევანდელ რუსეთში ყველაზე მოდური რუსი მეფე და იმ დროის ჩვენი ქართველებისთვის ყველაზე მძიმე და ცუდი მეფე. წინანდალშიც კაი ჩაიშჭიქებია დალეული, მაგრამ ეს ხო ის დარწმუნდა, ვის არ აქვს ჩაიშჭიქები წინანდალში განსაკუთრებით რუს ხოდალე. ეს უკვე იწყებოდა სხვა პოლიტიკა. ის ხო იყო მეფე რეფორმატორი. ამას საბჭოთა დროშიც და დღესაც და ხოლმე და ალექსანდრე მესამის კონტრრეფორმები ასე ქვია. აი ამ კონტრრეფორმების შვილი არის ველიჩკოც. თბილისში მაშინ მოტრიალეს სხვა პერსონაჟის мама ივანე ვოსტორგოვი რომელიც ამ რუსულ სკოლებს ხსნიდა სექტანტები გადმოყავდა რუს აი შავრაზმელების ერთ-ერთი იდეოლოგი დღეს 20 წელია წმინდანად არის შერაცხული კომუნისტებმა საზღრად დახურეთ ეს
უკვე ხნიერმა ეს დიდი მონარქისტი რასპუტინის მტერი და ეს კაცი მაშინდელ ქართულ პრესაში რომ ნახოთ ვოსტოროგოვი ეს არის ყველაზე ძიმეთ სახსენებელი გაუვალი კაცი რომ ეს განათლების საკითხებშია ჩართული აქ არის ჩამისიონერია დიდი კავკასიაში ბევრი სექტანტია ბევრი მუსლიმი ესა და ესეთი ხალხი მომავალში ამ შავრაზმელების ერთ-ერთი რაკა მეტაური მან იცოცხლა გითხარით დაიჭირეს კომუნს რაღაც დააბრალეთ მინა გააყიდაოთ რაღაცა ბოლშევიკებმა და ეზოში დახვრიტეს გამოიყვანეს საშინლად ვიღაცებთან ერთად ძიმეთ რაღაც ლოცვებში მაშ მოკეთ მოწამეობებად მაგრამ კაცი რუსი ფიგატორი და ყველანაირად ესეთი ეს პერსონა ესენი 90-იან წლებში კავკასიაში იყრის ეს ხალხი თავს ასეთი ეს ძალიან ესეთია თვალშისაცემი და მომდინარეობს იქედან რომ მათი мама ასე ვთქვათ ალექსანდრე მესამე უკვე გარდაცვლილი მაგრამ მისი პოლიტიკა გრძელდება ესეთი რთული ამბავია და აი ამ ამბავში რომ დამიხილოთ ყველაფერი ახლა შემდეგზე გეტყვით აი ეს რა ქვია ველიჩკოს ნაირი ტიპები როგორი იყენებდნენ კარგად აი ამას რა ქვია როგორ ატარებდნენ რა ქვია როგორ ციტყოდნენ ძველ ლექსებში სწორი ხაზის გამტარებელ ლავრენტი ბერიას აი ეს დაიწყო მაშინ ეს იქით არიან აი ეს იატაკქვეშა ხალხი народная რომელიც უკვე მალე პარტიად გადაიქცევა ისა და აქეთ ესენი ვინც უნდა დაიცვა მონარქია აი ეს არის ახალი დევიზი მაგ და აი ჩდება ზუსტად ეს სიტყვები რო გითხარით რო რუსული საქმე და ჭეშმარიტი რუსი აი ეს სიტყვები ჩდება და ჩდება ლოზუნგი რომელიც ამ ოსტორგოვის მოგონილია მე მგონი საერთოდ რა ქვია მართმადიდებლობა თვით მყრობელობა ხალხურობა ამაზე დგას რომანოების დინასტია და როგორც ველიჩკო ამბობს ერთადერთი ყველაზე მართალი კავშირი ღმერთსა და რუსეთის იმპერიის ნამდვილ ხალხებს შორის არის მეფე იმპერატორი იმ შემთხვევაში უკვე ნიკოლოზ მეორე და აი ეს ამბა